ჩინური აეროსტატის ამერიკაში მოგზაურობა სამხრეთ კაროლინას სანაპიროზე ამერიკული ბომბდამშენიდან ერთი გასროლით დასრულდა. კომუნისტური ჩინეთის საფრენაპარატს ახლა სპეციალისტები კონტიკოში გამოძიების ფედერალური ბიუროს შტაბინაში სწავლობენ. დაადგენენ, რა ინფორმაციის მოპოვება შეძლო პეკინმა. Ირკვევა, რომ მოიპოვეს ძალიან უმნიშვნელო ინფორმაცია. იმასთან შედარებით, რაც ასეთ დაბალ სიმაღლეზე მფრინავ აეროსტატ შეეძლო მოეპარა. 60-მეტრიანი ჩინური აეროსტატი თანამედროვე ანტენებით იყო აღჭურვილი, რომლითაც შესაძლებელი იყო სარადარო და სხვა ელექტრონული მონაცემების მოპოვება. თუმცა გენერალი დუგლასი განმარტავს, რომ აეროსტატის დახმარებით ჩინეთი ვერ მიიღებდა იმაზე მეტ ინფორმაციას, რაც მათ უკვე ჰქონდათ კოსმოსიდან მაღალი გარჩევადობის ფოტოებით. პენტაგონმა აეროსტატი კონტროლზე ამერიკის ტერიტორიაზე შემოსვლამდე აიყვანა. იქიდან გამომდინარე, რომ ვიცოდით აეროსტატის დაკვირვების არეალი პროტოკოლის შესაბამისად მივიღეთ დროული ზომები, მათ შორის სენსიტიური კომუნიკაციის დაფარვა. პეკინი არ უარყოფს, რომ საფრენი აპარატი მისი საკუთრებაა და აცხადებს, რომ ის კლიმატს აკვირდებოდა. თუმცა ეს არ ცვლის ფაქტს, რომ ჩინეთმა ამერიკის საჰაერო სივრცე დაარღვია. ასე ერთხმად წარმომადგენელთა პალატაში დემოკრატმა და რესპუბლიკელმა კანონმდებლებმა მიიღეს რეზოლუცია ნომრით 104, რომელიც გმობს პეკინის ქმედებებს და მაშინ ათქვამია, რომ ჩინეთმა ამერიკის შეერთებული შტატების სუვერენიტეტი თავხედურად დაარღვია. გარდა ჩინეთისადმი მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილებისა, რეზოლუციით ამერიკელი კონგრესმენები განმარტოებს ითხოვენ ბაიდენის ადმინისტრაციისგან კითხვაზე, თუ რატომ მიეცა აეროსტატს ამერიკის ტერიტორიაზე რამდენიმე დღის განმავლობაში ფრენის საშუალება. პენტაგონი განმარტავს, ბუშტის დახმარებით ჩინეთის მხრიდან სადაზვერვო ინფორმაციის შეგროვების რისკი იყო დაბალი. სხვადასხვა მოდელების მიხედვით იყო რისკი ნამსხვრევებს პოტენციურ იარაღთან ერთად მოქალაქეებისთვის ზიანი მიეყენებინა. შესაბამისად გაიცა რეკომენდაცია, რომ ბუშტის ჩამოგდება მომხდარიყო ისეთ ტერიტორიაზე, სადაც ამერიკის მოქალაქეებისთვის ზიანის მიყენების რისკი ნულის სტოლი იქნებოდა. მნიშვნელოვანი იყო აეროსტატი ჩამოგვეგდო ისე, რომ შემდეგ შეგვძლებოდა მისი აღდგენა და ინფორმაციის მიღება. ბაიდენის ადმინისტრაცია განმარტავს, რომ ამერიკელი ხალხის ინტერესები დაცულია და მომავალშიც დაცული იქნება. ჩვენ ყოველთვის ვიმოქმედებთ გადამწყვეტად, რათა დავიცვათ ამერიკელი ხალხი. არასდროს მოვერიდებით დავიცვათ ამერიკის ინტერესები და საერთაშორისო წესრიგი. დავუპირისპირდებით ჩინეთიდან მომდინარე საფრთხეებს. ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის ერთ-ერთი პირველი პასუხი ჩინეთის ქმედებებზე პეკინში ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტის გაუქმება იყო. ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? ჩინეთი. ფაქტია, რომ ამ უპასუხისმგებლო ქმედებით დაირღვა ამერიკის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. ამერიკელი კანონმდებლების სენატში და წარმომადგენელთა პალატაში ჩინეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების ამოქმედებას ითხოვენ და პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციისგან ქმედით ნაბიჯებზე ელოდებიან. სწორედ ამიტომ ბოლო დღეების განმავლობაში ვაშინგტონში არაერთი დახურული და ღია მოსმენა გაიმართა, სადაც მთავარი საკითხი პეკინიდან მომდინარე საფრთხეები იყო. ჩვენ არ გვსურს მორიგი ცივი ომი, თუმცა ჩვენ მოვითხოვთ ყველასგან ერთნაირი წესებით მოქმედებას. კონგრესის ორპარტიული მხარდაჭერით ჩვენ გავაგრძელებთ ჩინეთის აგრესიულ სამხედრო და დიპლომატიურ ქმედებებთან დაპირისპირებას. 2020 წელს ბაიდენის ადმინისტრაციამ ჩინეთი ამერიკის მთავარ საფრთხედ განსაზღვრა. ანალიტიკოსთა ნაწილი ამბობს, რომ შესაძლოა სამხედრო დაპირისპირებაც ვიხილოთ. ამ არგუმენტს აძლიერებს გენერალ მაიკ მინიჰანის განცხადებაც. ცოტა ხნის წინ ამერიკის საჰაერო ძალების გენერალმა თქვა, რომ ჩინეთთან 2025 წელს ვიომებთ. ჯერათ, რომ შეიარაღებული კონფლიქტი შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის გარდაუვალია. ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტი ორიენტირებულია შეკავებაზე, ხვალაც და მომავალშიც. ლოიდოსტინის თანაშემწემ სენატორის კითხვას, მოსალოდნელია თუ არა ჩინეთ ამერიკის ომი, პირდაპირი პასუხი არ გასცა, თუმცა ერისადმი მიმართვის დროს ჯო ბაიდენმა მკაფიოდ თქვა, თუ რას უსურს ამერიკას. მე ნათლად განვაცხადე პრეზიდენციისთან, რომ ჩვენ გვსურს კონკურენცია და არა კონფლიქტი. თუ ჩინეთი საფრთხეს უქმნის ჩვენ სუვერენიტეტს, ჩვენ ვიმოქმედებთ ჩვენი ქვეყნის დასაცავად. ბაიდენი ამბობს, რომ ამერიკა დემოკრატიის სადარაჯოზე დგას, იდგება და დაიცავს პარტნიორების უსაფრთხოებას. შიძინპინი შეიცვალა. ის აღარ არის ისეთი, როგორიც წლების წინ იყო. ჩინეთის კომუნისტური მთავრობა უფრო რეპრესიული ხდება ქვეყნის შიგნით და უფრო აგრესიული ქვეყნის გარეთ. დიპლომატიური ძალისხმევის პარალელურად ამერიკა ზრდის თავდაცვის უნარიანობას. პენტაგონის ზრდის წარმომადგენლობას ინდოწყნარ ოკეანეში დაეხმარება მოკავშირეებს თავდაცვის ძალების გაძლიერებაში. რეგიონში ამერიკის პოზიციების გამყარებას ანალიტიკოსთა ნაწილი მნიშვნელოვნად მიიჩნევს. მაშინ როცა ჩინეთი ტაივანზე ზეწოლას ზრდის და არ არის გამორიცხული პროცესი სამხედრო დაპირისპირებაში გადაიზარდოს, რაც გლობალურ ეკონომიკას დიდ პრობლემებს შეუქმნის, რადგან ტაივანი ჩიპების უმსხვილესი მწარმოებელია. ჩინეთის ქმედებებმა გააძლიერა ჩვენი საჭიროება გავაორმაგო
გადავიღოთ ჩვენი სტრატეგია და ჩავდოთ ინვესტიციები ისეთი მიმართულებით, როგორიცაა ჩიპების წარმოება. ჩვენ უნდა ჩავდოთ მეტი ინვესტიცია ჩვენს ქვეყანაში. ჩინეთთან ეკონომიკურ ტექნოლოგიური კონკურენციის მნიშვნელობაზე პრეზიდენტმა ბაიდენმაც ისაუბრა და თქვა, რომ ძალისხმევა უნდა გაიზარდოს და მიმართულებით მეტი ინვესტიცია განხორციელდეს. პარალელურად კი ვაშინგტონი მოკავშირეებს მოუწოდებს შეამცირონ დამოკიდებულება ჩინეთზე, რადგან ფაქტები აჩვენებს, რომ ევროპაში პეკინმა არაერთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია განახორციელა. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.